ძალიან საინტერესო ახალგაზრდები შალვა, მინდია, დაჩი და სერგი, 15 წლის მეგობრები, რომლებმაც რუსული ოკუპაციის გაპროტესტება თავისებურად გადაწყვიტეს. მეგობრებმა რამდენიმე თვის წინ ეგრეთ წოდებული ჰუდების წარმოება დაიწყეს. სოფელ ხურვალეთში მომხდარი ბოლოდროინდელი ამბების გაგების შემდეგ კი გადაწყვიტეს, რომ თავიანთი ბიზნესისთვის ქართული სიმბოლიკა დაემატებინათ. რა დატვირთვა აქვს ბავშვების მიერ გამოშვებულ ტანსაცმელზე საქართველოს რუკას და რას ფიქრობენ ისინი ოკუპაციაზე? ჩვენი სიუჟეტი ნახეთ. რუსეთი არის ოკუპანტი, არ აქვს საშუალება ჩვენ ასაკს და საიდან მოდივართ დავყავთ. ჩვენს მიწებზე ჩვენ ქართველებს არ გვიშვებენ. ყველა უნდა ვიყოთ გარკვეულები ამ სიტუაციაში, რომელიც არის დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში. ყველას ალბათ სხვადასხვა თვითგამოხატვის სურვილი აქვს, თუ როგორ შეიძლება წარმოაჩინოს ეს პროტესტი ამ ოკუპაციის. მათ გადაწყვიტეს, რომ რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ პროტესტი ქართული სიმბოლიკით დატვირთული ტანსაცმლით გამოეხატათ. 15 წლის მეგობრებმა რამდენიმე თვის წინ მეწარმეობის შესწავლა გადაწყვიტეს. სკოლაში ასეთი კლუბი არ იყო, თუმცა მათი მოთხოვნით კლუბი შეიქმნა და მათთვის მცირე ბიზნესის კეთების პერსპექტივაც გაჩნდა. ბავშვების თვითმიზანი თავიდან ტანსაცმლის შექმნა არ ყოფილა. ეს იდეა მაშინ გაჩნდა, როდესაც Junior Achievement-ის პროგრამაში მონაწილეობა გადაწყვიტეს. ეს არის პროექტი ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც მცირე ბიზნესის გაკეთება სურთ. ეგო, საკუთარ გაერთიანებას მოსწავლეებმა ეს სახელი შეურჩიეს. მოვალეობები გადაინაწილეს და ეგოს გამოსახატად ერთ-ერთი მათთვის მისაღები გზა აირჩიეს. ეგრეთ წოდებული ჰუდების წარმოება დაიწყეს. Junior Achievement-ი არამარტო საქართველოში არის, მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არის და ყველა ქვეყანაში ატარებს ასეთ მცირე პროექტს, ანუ კონკურსებს ატარებს და შემდეგ უკვე თითო ქვეყნიდან გამარჯვებული ეს მცირე ბიზნესი იკრიბება ერთად და შემდეგ უკვე მსოფლიო ჩემპიონატისა ვიტარდება. თავიდან არც ქართული სიმბოლიკა იყო მათი ჩანაფიქრი, თუმცა მას შემდეგ, რაც მეგობრებმა სოფელ ხურვალეთში მომხდარი ბოლოდროინდელი ამბები გაიგეს, გადაწყვიტეს, რომ ჰუდებით ოკუპაცია გაეპროტესტებინათ. ახლა მომხდარი შემთხვევა ხურვალეთში გადაწყვეტს, რომ იყო ასე ვთქვათ შანსი, რომ გამოგვეთქვა რაღაც სახის პროტესტი და ამავდროულად თან დახმარებოდეთ კიდეც სოფელ ხურვალეთს მცხოვრებს, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, აქამდეც იყო მაგ სოფელში პრობლემები და რა პატარა დახმარების ხელის გაწევა არ შეუშლიდათ. ზოგადად მოხსენიებული არის, ზოგადად ინტერნაციონალურად და ყველგან, რომ ანუ საქართველოს რუკა არის ახება სხვანაირად, ყველგან არის ეს გამოსახული ყველა რუკაზე, ეს მაინც აფხაზეთი, ეს ხურვალეთი, ეს რეგიონი მაინც ჩვენ გვეკუთვნის და ამიტომ არ უნდა ითვლებოდეს რაიმე სხვა სახელმწიფოს ტერიტორიად და მიმაჩნია და ამ წინააღმდეგი ვარ, რომ ვინმე თუ თვლის, რომ არ არის ეს საქართველო, კატეგორიულად არ ვემხრობი ამას. ერთიანია, ვიდრე რომ სიამბოში ახალ. ხო, მაგრამ სიამბოშიაც არის ისე. ანა ზამთარაძე ეგოს წევრი არ არის, თუმცა სწორედ მისი იდეა გახდა მეგობრებისთვის შთაგონების წყარო. სოფელ ხურვალეთში მომხდარი ბოლოდროინდელი ამბების გამო ანამ და მისმა მეგობრებმა გადაწყვიტეს სოფელში მცხოვრებ ხალხს დახმარებოდნენ. ამისთვის ღონისძიება დაგეგმეს, სადაც გამოფენა გაყიდვა და საქველმოქმედო კონცერტი მოეწყობა. ღონისძიებიდან შემოსული თანხით სოფელში მცხოვრებ ბავშვებს მათთვის საჭირო ნივთებს შეუძენენ. გადაწყვეტეთ, რომ ამ ბავშვებისთვის გვეკითხა რა ჭირდებოდათ. ეს არის ტანსაცმელი, სათამაშოები, სახატავები, არ აქვს მშვენიერება, ბევრი სხვა, რამაც რეალურად ვერ ახერხებენ, რომ თვითონ შეიძინონ. რამოდენიმე რაღაც იყო, რაც რეალურად მათ ძალიან ჭირდებოდათ. და აქედან წამოიწყო ამ ივენთის გაკეთების იდეა, სადაც გადაწყვეტეთ, რომ შეგვეგროვებინა ფული, იმისთვის, რომ ამ ყოველფერს რეალიზება მოხდეს. ამ ყოველფერს სულ დავეხმართ იმ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვს საშუალება იყვნენ იმდენად თავისუფლები, რამდენადაც უნდათ. ეგოს წევრები კიდევ რამდენიმე ქართული სიმბოლიკით გაფორმებული ჰუდების დამზადებას აპირებენ. ზაფხულისთვის კი ბიზნესის გაფართოების და მოკლე სახელოებიანი მაისურების გაკეთებასაც გეგმავენ. მანამდე კი მოსწავლეებს დიდი სურვილი აქვთ, თუ საშუალება იქნება სოფელ ხურვალეთში ჩავიდნენ, რომ ღონისძიებიდან შემოსული თანხით შეძენილი ნივთები იქაურებს თავად ჩაუტანონ.